გალაღებული ცხოვრება არასდროს მქონია, მაგრამ მე ვარ კაცი, რომელსაც გათენება მიხარია, ვინაიდან ყოველდღე დიდებული სანახაობით ვტკბები. მენით იმედით და შემართებით დიდებული სანახაობის შემოქმედად თავად იქცა ჯემალ ჭკუასენი, სიმღერაზე შეყვარებული ადამიანი, რომელმაც ქართული ფოლკლორის ისტორიაში საკუთარი ანაბეჭდი დატოვა. ხელოვნების სასახლის უკვდავთა თახში სიმბოლურად ასე უკვდავყო საკუთარი ღვაწლი, შეუფასებელი მემკვიდრეობა, რომლითაც თაობები იამაყებენ. Ambates mero mergo. Quella in atras albatta. Mesme moin atrati. Ora tan fikriatu ase chem khashit khinsana bezi darsevoda. Ez ari chemi bolo didi sikhavul. ქართული გენია როკვით განფენილი მსოფლიოს გააცნო და ანსამბლ მუზეუმ ერისიონთან ერთად დაუვიწყარი თავგადასავალი გვაჩუქა. და სიყვარული, რომელმაც მან უპირობოდ მთელი ქვეყნისგან დაიმსახურა, სამშობლოსთვის თავდაუზოგავი შრომითა და ტრადიციის ერთგუნებით, სიყვარულის გამოხატვის უდიდესი ნიჭით. ადამიანებმა ცხოვრების წესი გვასწავლა. ადამიანის სიყვარული გვასწავლა, სამშობლოს სიყვარული და რა თქმა უნდა ჩვენი პროფესიის სულ მოძრაობაში იყო, სულ რაღაცას აკეთებდა, სულ ეძებდა, სულ ასეთი სულეთ აღტკინებული იყო ყოველთვის და შემართული რა საქმის აკეთებლად. და არავითარი უფლება არ გვაქვს, რომ ეს თამასა დავლა დავწევთ პირიქით. ქართული ფოლკლორის ქომაგის გზა დიდი სცენისკენ სოფელ წითელმთიდან იწყება. ყველა წარმატება საფუძველი ბავშვობაში ჩაეყარა, როცა მამის, შერმადინ ჭკუასელის ხმა მთელ გურიაში განთქმული იყო. ვიდრე კრიმანჭურის სიდიადეს თავადაც ეზიარებოდა, ბავშვობის წნებს და მის დაბადებას დამახასიათებელი იუმორით ხშირად იხსენებდა, იგონებდა ჩანაწერებში. 1935 წლის 18 მაისს სოფელ წითელმთაში ღამის სიმკვდროვე თოფის გრიალმა დაარღვია. ბიჭია ბიჭი დაედევნა გასროლის სექოს მამაკაცის ხავერდოვანი ძლიერი ხმა. ამ ალიაკოთის მიზეზი კი გახდით მე, მამის იმედი, დედის ბედნიერება. თქვენი მონა მორჩილი, რომელზეც ცოტა მოგვიანებით მამამ შერმადინი ჭკუასელმა გაიხუმრა, ნამეტანი აბდულურად გავისროლე თოფი ჰაერში. სიმართლე თუ გინდა, მაი თოფი აგერა საფეთქელში უნდა მესროლაო. გურუნი იუმორი და ურთიერთპატივის ძემა ბავშვობიდან სწორედ ოჯახში გაითავისა. მეუღლის გიული ჭკუასელისა და მისი სიყვარული კი შთამომავლობისთვის სამაგალითო გახდა. აბსოლუტურად მთელი მისი ცხოვრება იყო დამოკიდებული ბებოზე. აი მის გარეშე არ შეეძლო საერთოდ, არაფერი არ შეეძლო მის გარეშე. ძალიან ბევრ ისეთ რჩევას მოგცემდა, ისეთ რაღაც მიმართულებას ცხოვრებაში, რომ ალბათ გენიოსები ესე ვიტყოდი, რა რაღაცა ლეგენდა იყო ნამდვილად, რა არ იქნება ალბათ ჩემგან ხვა მაღალი ეს სიტყვა. არასოდეს ივიწყებდა უმთავრეს მისიას, ქართული სიმღერისა და ცეკვის პოპულარიზაციას. ჩვენი ანსამბლის კარი ღია ყველასათვის, რათა ქართული სიმღერა ახლო მომავალში არ გადაიქცეს სამუზეუმო ექსპონატად. წარმატებამდე გზა დიდი და რთული აღმოჩნდა. ჯერ სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში სწავლისას მოყარულ მსახიობთა დასის რამდენიმე სპექტაკლში ითამაშა. ურჩევდნენ კიდეც ამ გზას გაჰყოლო და მაგრამ გემმა თავის იქნა, ისევ ანსამბლს მიაშურა. იყავს ძიმე ხალხს, იყავს მისი შემოქმედება, იყავს კულტურისმოქმედება მათ. ხალხი უბრძენესია ხალხს. გიყვარდეთ ქართული, ყველაფერი ქართული გიყვარდეთ. 1986 წელს საქართველოს ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო დამსახურებული ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელობა ხვდა წილად. სწორედ ჯემალ ჭკუასელისა და რევაზ ჭოხონელიძის ტანდემით დაიწყო ერისიონის ოქროს ხანა. ეს სახელი ანსამბლს 1999 წელს ლევან ღუნჯელიას რჩევით ეწოდა. ერისიონი, რომელიც სულხან საბას განმარტებით ციციერს მთის თავს ზეიც ნიშნავს, და ასე აღიზარდნენ თაობები ჯემალ ჭკუასელმა მათ ქართულ ფოლკლორთან ერთად ცხოვრების გზა გაუკეთა. უყვარდა ძალიან ანდაზები, აფორიზმები. რაც წლები მომემატა, ყველაფერი ჩამესმის, იცით, ეს დღემდე ჩამესმის ყურში და აი ცხოვრებაში რომ ხდება რაღაცა სიტუაცია,
დადებითი იქნება თუ ეს უარყოფითი, ძალიან ხშირად ამომიტივდება ხოლმე თავში, ფიქრებში, ჩემთვის ესე გონებაში, რომ აი, რატომ ამბობდა ბატონი ჯემალი ამას, აი, რატომ გვეუბნებოდა ამას. Та дренде ერისიონი დიდი ოჯახია, რომელიც საუკუნეზე მეტია თაობებს იცვლის, მაგრამ არ იცვლის მიზანს, დაიცვას და გავრცელოს ჩვენი საგანძური. Ანსამბლი, რომელმაც ჯემალ ჭკუასელის ხელმძღვანელობით ქართული კულტურა და ისტორია უამრავი ქვეყნის ყველაზე პრესტიჟულ სცენებზე უჩვენა, შექმნა და გააცნო ქართული ლეგენდა მსოფლიოს. ბატონი აზოგერ კომერციული სიტყვებს გავიხსენებ, რომელიც ხშირად იმეორებდა, რასაც ერისიონზე და ჯემალ ჭკუასელზე იყო საუბარი, რომ ყველას დიდი პოპულარობა სოვიეთ ერისიონმა მოუტანა ქართულ სიმღერას, როგორც შესაძაც 2000 წელს ცნობილი ტურნე საფრანგეთში ქონდა ამასაც და ეს იყო პირადად ჯემალ ჭკუასელის დამსახურება. სხვა ვერავინ გაკეთებდა იმას, რაც მასში ჯემალ ჭკუასელმა შეძლო. ჩაკრულოს ხმა კოსმოსამდე და ქართული კულტურა მსოფლიოს ირგვლივ. ერისიონის მიღწევები, ჭკუასელის პიროვნული პორტრეტი ერთკრებულში ეთერ თათარაიძე მოაქცია, რომ საზოგადოებას უკეთ გაეცნო ლეგენდა და ამ ლეგენდის ერთ-ერთი შემოქმედი, თუმცა სათქმელი კიდევ ბევრი დარჩა. მართვა ვარტვალდებული, რომ ეგეთი დიდი სინათლები არ უნდა დავიწყო ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, ახალგაზრდობისთვის, იმიტომ რომ მათ უნდა იცოდნენ, რომ როდესღაც თუნდაც ერთხელ გაიკია ფაცაზე რაღაც ამ ადამიანის, რომელმაც მთელი დედამიწა შეძრა და რომელმაც შენ ქვეყანას მოუტანა თუნდაც ერთ წამიერა დიდება, ის ადამიანი უნდა გახსოვდეს. შეძლო ისეთი მეგობრობა, რომელიც ყველასთვის მისაბაძი გახდა. დიდთან დიდი, პატარასთან პატარა. ასე ახასიათებენ მას მეგობრები, რომელთათვისაც დღეს ჯემალ ჭკუასელთან დამშვიდობა ემოციურად მძიმეა. ჯემალის ყველა ურთიერთობა იყო ზეიმი. ჯემალი მე არ მახსოვს მოწყენილი იყოს და ჯემალი არ მახსოვს, რომ ვინმეზე ცუდი რამ ეთქვა ეს, იმიტომ რომ ჯემალი იყო ესეთი ადამიანი, რომ მუდმივად დადებით ენერგიას გადაცემდა თითოეულ ჩვენთანაც. სამჭედლო ქართული სიმღერის და ცეკვის, ასე უწოდებდა თავად ერისიონს, რომელიც დამახასიათებელი სიმკაცრით აგურ-აგურ ააშენა. წარმატების საიდუმლო წლების შემდეგ გაგვიმხილა. არ უნდა დაიღალო, რომ დაღლილი არ უნდა თქვა. სადაცვარი ხტირული და სწორედ იმიტომ, რომ საქართველოს სახალხო არტისტი და რუსთაველის სახელობის პრემიის ლაურეატი არ გაჩერდა, დღეს მისი დამსახურებით მთელმა მსოფლიომ იცის, რომ აქ ჩვენთან ქართული სიმღერა და ცეკვა ქართველი ადამიანისთვის ყველაზე ძვირფასია. ერისიონმა ქართულ კულტურას ათასობით ახალგაზრდა აზიარა და ამ გაკვალული გზის გაგრძელებას ახლა მისი შთამომავლობა გეგმავს, ოჯახი, რომელზეც სიყვარულით ზრუნავდა და გარდაცვალებამდე ეს ოცნება გაანდო. ეს არ არის ანდერძი, არც უმაგისობა, არამედ უმთავრესი ნატურა და ოცნება ჩემი. გიყვარდეთ ერთმანეთი და ამ სიყვარულს გაუფრთხილდით ცეცხლზე შემდგარი რძესავით.